Georgia, BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. Forbes Autos. Americul Tesla 1 milion de metri automobilis gatsovas gekpaus. Mercedes-i ki misi ert-erti flagmani modelis electro roveris gamosvlis tarikhs ukve asajarovebs. Forbes Autos rubrikashi am qolopirze upro detalurat taitsot Beka Batsikadze mogobeda da ara kholod am siakhlebs gagviziebs Beka Dilomshvidobisa. Dilomshvidobis ana miosalmay maqorebels Amerikulma autoritetulma gamotsemam Autoblog.com-ma gamoqviqnam sauketeso sasholo zomis SUV-bis reitingi. Sia daqopilia randomime kategoria titouli modeli შემთხვევაში რედაქტორები ხსნიან არჩევანის მიზეზებს წარმოგიდგენთ საუკეთესო 2 და 3 რიგიანი SUV-ების სიას. დავიწყოთ საუკეთესო საშუალო ზომის SUV-ებით, რომლებსაც სავარძლები 3 რიგი აქვთ. Hyundai Palisade პირველ რიგში. Ავტომანქანის უპირატესობებს გავეცნოთ, ესენია დიდი ადგილი მესამე რიგში და საბარგულში ტექნიკური აღჭურვილობის მაღალი დონე, მაღალტექნოლოგიური ინტერიერი. რაც ეხება ნაკლოვანებებს, არ არის ჰიბრიდული და არ აქვს ძლიერი ვერსიები. SUV Limited და Calligraphy ვერსიებმა შეიძლება კონკურენცია გაუწიოს პრემიუმ ბრენდის მოდელებს. Მას აქვს ელეგანტური ინტერიერი მაღალი ხარისხის მასალებით, უამრავი გამოსაყენებელი სივრცე და მაღალტექნოლოგიური მულტიმედიური სისტემა. Შემდეგ მოდის Kia Sorento, უპირატესობებია უნიკალური ზომა, მაღალი ხარისხის ძრავები, მათ შორის ორი ჰიბრიდული ვერსია, ტექნიკური აღჭურვილობის მაღალი დონე, პრემიუმ სალონი. ნაკლოვანებები ნაკლებად მძლავრი ვარიანტები ვიდრე კონკურენტებს. Ძნელია იპოვოთ ჰიბრიდული ვერსია მარაგში. ორადგილიანი ჯიპის ზომებით Sorento ახერხებს მესამე რიგის ქონასაც, ეს დიდი უპირატესობაა მათთვის, ვისაც არ სჭირდება ზედმეტი სივრცე მანქანაში ყოველდღე. Autoblog.com-ის ექსპერტების აზრით, მძღოლის დამხმარე და უსაფრთხოების სისტემები, ისევე როგორც Hyundai Palisade-ის შემთხვევაში, საუკეთესოა. დამატებითი კოზირი არის ჰიბრიდული ვერსიების არსებობა. Შემდეგი სამრეგიანი მოდელი Kia Telluride-ია, უპირატესობები ფართო მესამე რიგი და საბარგული ორიგინალური დიზაინი, უმაღლესი დონის ტექნოლოგიები და კარგი ინტერიერი. Მინუსები: არ არის ჰიბრიდული და არ ყავს უფრო მძლავრი ვერსიები. ამერიკული ბაზრის ვერსია Hyundai Palisade-ის ნათესავია და აქვს იგივე დადებითი და უარყოფითი მხარეები. Toyota Highlander Hybrid-ი უპირატესობებია ყველაზე ეკონომიური მოდელი თავის სეგმენტში და პრემიუმ სალონი, სუსტი მხარეები, შევიწროებული მესამე რიგი მულტიმედიური სისტემა. Toyota-ს აქვს ყველაზე მაღალი ეფექტურობა კლასში, ავტომობილის სიმძლავრე 259 ცხენის ძალა, რაც საკმაოდ დაბალია სეგმენტისთვის, თუმცა ეკონომიურობის გარდა Highlander Hybrid-ის უპირატესობებია ინტერიერის ხარისხი და ბევრი საინტერესო ფუნქცია. Გადავიდეთ საუკეთესო ორადგილიანი SUV კლასზე, Ford Bronco ხსნის სიას. Მისი უპირატესობებია მაღალი გამავლობა, კონფიგურაციის ფართო სპექტრი, კარგი მართვა, გამორჩეული დიზაინი. ნაკლოვანებს რაც შეეხება, ცუდი ხმის იზოლაცია ბაზარზე, დაბალი ხელმისაწვდომობა. Ford-ის საკულტო SUV დაბრუნდა ბაზარზე და არ გაუცრუებია გულშემატკივრების იმედები. ეს ასევე ეხება მანქანის ექსტერიერის და ინტერიერის დიზაინს, რაც განსაკუთრებით აღინიშნება Autoblog.com-ში. Jeep Grand Cherokee უპირატესობებია მაღალი გამავლობა, ძვირად ღირებული ინტერიერი, კომპლექტაციების დიდი არჩევანი. ნაკლოვანებები: საბაზისო V6 ბაზის დაბალი ხელმისაწვდომობა, გამოსაყენებელი სივრცე. მეხუთე თაობის Grand Cherokee განვითარდა დიზაინის, ტექნოლოგიის და საერთო კონცეფციის თვალსაზრისით. ძვირად ღირებული კომპლექტების პირობებში SUV-ის ინტერიერ შეუძლია კონკურენცია გაუწიოს პრემიუმ ბრენდების მოდელებს. Შემდეგ მოდის Jeep Wrangler-ი, უპირატესობებია უგზობის ლეგენდა, დიზაინის და მაკომპლექტელების და ფერების უზარმაზარი არჩევანი. ნაკლოვანებს რაც შეეხება, ეს არის გზაზე მართვა, მართვის კომფორტი, ეკონომიურობა, გამოსაყენებელი სივრცის რაოდენობა და შიდა უსაფრთხოება, თვლიან Autoblog-ის ექსპერტები. Და ბოლოს Subaru Outback-ი, უპირატესობებია მანქანის არის მეტი სივრცე და უფრო მაღალი კლირენსი ვიდრე კონკურენტების უმეტესობას, ეკონომიურობა. ნაკლოვანებები: ხმაურიანი ვარიატორი, სიამონების ნაკლებობა მართვის დროს და ფხიზელი მძღოლის ახმარების ტექნოლოგია. ტექნიკურად Outback არ არის SUV, მიუხედავად იმისა, რომ ეს Subaru სადგურის ვაგონს ჰგავს, მას აქვს მაღალი კლირენსი, ტვირთის ტევადობა და დიდი ადგილი სავარძლების მეორე რიგში და საწვავის მოხმარების კარგი ეფექტურობა. შეგახსენებთ, სია ამერიკულმა ავტორიტეტულმა გამოცემამ Autoblog.com-მა შეადგინა და მოდელების შეფასება სწორედ გამოცემის რედაქტორების მოსაზრებებს და დაკვირვებებს ასახავს. Იაპონურმა კომპანიამ Mazda რუსეთის ფედერაციაში ავტომობილების წარმოების პროცესის შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო. Reuters-ის ცნობით, Mazda ვლადივასტოკში ქარხანას მაშემდე გააჩერებს, რაც მარაგების აბოლო დამოიწურება და ახალი ავტომობილების წარმოება შეუძლებელი გახდება. ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო უმსხვილესმა იაპონურმა ავტომწარმოებელმა Toyota-მაც. კომპანიის განმარტებით, წარმოების შეწყვეტის მიზეზი საერთაშორისო სანქციები არის, გამოც რუსეთში ავტომობილების ნაწილების და დეტალების იმპორტი შეზღუდულია. Გასულ წელს Mazda რუსეთში 30,000 ავტომობილის
გაყიდვა მოახერხა და ის კომპანიისთვის მნიშვნელოვან სარეალიზაციო ბაზარს წარმოადგენს. Informațiile ucrainis cine am de gombi stați pe bișem de gruse ce automobile mi-ți armă, e bișta realitizi zgadăți cu tileba. Am venit am cu anma compania Mihorom și ați scutat esenia Mercedes-Benz, BMW, Toyota, Volkswagen, General Motors și Dasqua. Tesla 1.086.762 automobili zgadăți gegmau service acție moițeos Model 3 electromobile, romlebit armăbuli oretes 17 lidan oretes 82 lamde. Tesla ASV dabruneps Model Y crossoverebs, romlebit armăbuli oretes 20-dan oretes 82 lamde. Garda amisa, gadăți ekvemdebareba Model S da X modelebi. Motor 1 cnobit servisis mokmedebis mizezi elektroshushebis problema, electromobilebis elektroshushebi gamartulat ver mushaobs. Ასევე ცნობილი გახდა, რომ ამერიკულ კომპანია Tesla-ს ტექნიკური პრობლემების გამო უჩივლეს მედიის ცნობით სარჩელის ავტორი კალიფორნიაში მცხოვრები პიროვნება, რომელიც Model 3-ს მართავს. Მისი თქმით, ავტოპილოტის რეჟიმში მის ელექტრომანქანა შეუძლია მოულოდნელად და ყოველგვარი მიზეზის გარეშე შეანელოს სიჩქარე და სამართლოში მძღოლის ინტერესებს წარმოადგენს ბურსორენტ ფიშერი კომპანია Tesla-სგან თავისი კლიენტისთვის 5 მილიონი დოლარის ოდენობის კომპენსაციას ითხოვს. Თავად მძღოლი კი მიიჩნევს, რომ მისი მოთხოვნა კოლექტიური სტატუსს მიიღებს. Ფაქტია, რომ ამერიკული ელექტრომობილების ათასობით მფლობელი უჩივის ფანტომური დამუხრუჭების შემთხვევებს, ამ წლის დასაწყისში კი ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებამ საკითხზე ფედერალური გამოძიებაც დაიწყო. Mercedes-Benz CEO Ola Galeniusma mediastan saubrisas ganatskhada, rom Electro G-klassi gaqidvashi 2024 qlis bolomde gamoa. Kompaniam tavisi flagmanis elektro versia jer kide 2019 qlis daanonsa, gasul shemodgomaze ki Galeniusma elektromobilis prototipis atesto poligonze tavad gamossa da ameridan ugzoobashi mozraobis mtavari lokomotivi elektrooba ikneba ganatskhada man. G-klassis elektro versiis shekna utsilebeli iqo bolos da bolos es imis garantias izleba, rom automobili chventan momoalshis darcheba. Ცნობილია ისიც, რომ 2030 წლისთვის Mercedes-ი მთლიანად ელექტრომანქანებზე გადასვლას გეგმავს. Მადლობა ბექა, ბექა ბაციკაძემ გაგვაცნო Forbes Autos რუბრიკაში ავტოსიახლეები. Forbes Georgia, BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. Forbes Autos.